ეს იმედი დღეს ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საინტერესოა როგორ აისახება დედობის მსურველი ქალების ფსიქოლოგიური მდგომარეობა უნაყოფობაზე ზოგადად რა შეიძლება იყოს მიზეზები და ინ ვიტრო განაყოფიერების თანამედროვე მეთოდები მე მინდა მივესალმო ჩვენ სტუმრებს სტუდიაში კლინიკა კარაბს მედლაინის ინ ვიტრო განაყოფიერების ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ქოჩიაშვილი რომელსაც 15 წლიანი გამოცდილება აქვს ამ სფეროში მუშაობის მოგესალმებით და ემბრიოლოგი სუატუნალი თურქეთიდან ჩამოსული პროფესორი რომელიც 20 წელზე მეტია ამ მიმართულებით მუშაობს. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და ზოგადად ძალიან რთულია ალბათ ანიკო ფსიქოლოგიური მომენტი მშობლისთვის, როდესაც შვილი არ უჩნდება და ხშირია შემთხვევა, როდესაც განაყოფიერდება მერე დაორსულდება ხოლმე. აი ამ კუთხით რა არჩევა შეგვიძლია მივცეთ? მოგესალმებით, უღმესი მადლობა მოწვევისთვის. მინდა მოგახსენოთ, რომ უშვილო წყვილთა რამდენიმე კატეგორია არსებობს. არსებობს კატეგორია, რომელთა შორისაც რაც უნდა დიდი იყოს ასაკი უშვილობის, არ შეცვლილა მათ შორის არანაირი ურთიერთობა. ანუ ისინი მზად არიან, ანუ მათ თუნდაც ეს უშვილობის 15-20 წელი გაიარონ ერთად და გავლის ისე რომ თითქოს იმ პერიოდში მათ ცხოვრებაში ცუდი არაფერი მომხდარა. ისინი ელოდებიან და მათ შეერავთ რომ შვილი აუცილებლად ეყოლებათ ნებისმიერი გზით, ბუნებრივი თუ მოსახში რა ყოფილა, როდესაც ისინი ან ინიტრო განაყოფიერებით ან სხვა რაიმე გზით შვილს გააჩერენ, მათ უკვე თავისით ბუნებრივად უჩდება შვილები, როგორც ჩანს ფსიქოლოგიური განწყობა დიდად მოქმედებს უნაყოფობაზე. ზოგადად უშვილო პაციენტებს აქვთ ძალიან საინტერესო ისტორიები. მე მყავს პაციენტი, რომელსაც 9 წლის უშვილობის შემდეგ ჩაუტარეთ ინიტრო განაყოფიერება, პირველივე შედეგი დადგა დადებითი. მიიტანა ბოლომდე და გააჩინა ჯანმრთელი ნაყოფი და მას შემდეგ 4 თვის შემდეგ ამ ბავშვის გაჩენიდან ის ისევ დაორსულდა და მას შემდეგ შეეძინა კიდევ 3 შვილი. ერთი იგივეზე საუბრობთ, მე მგონი. სწორედ რეკლამის დროს ყველოდი ჩემს მეგობარს. ეს არის ფსიქოლოგიური ამბავი თუ სხვანაირად შეიძლება რაღაც ამ ყველაფრის ახსნა? იცით რა, ფსიქოლოგიურ განწყობას ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი წყვილი, რომელთა შორისაც არაფერი არ შეცვლილა იმ დიდი ხნის განმავლობაში, ისინი მოდიან დახმარებისთვის, რომ ჩვენ დამხმარე რეპროდუქციული პროცედურა ჩაუტაროთ, ასე ვთქვათ. და მერწმუნეთ, რომ ასეთ წყვილებში, რომლებიც განწყობით, რომ მათ თქვენი შეერავთ, მათ მოусმენიათ ჩვენი თვითონ ექიმების არაჩვეულებრივი ისტორიები, როგორ დავაურსულეთ ვიღაც 25 წლის უშვილო ქალბატონი, 12 წლის უშვილობით, რომელსაც რამდენიმე ოპერაციული ჩარევა ჰქონდა და ვერანაირად ბუნებრივად ვერ მიაღწიეს ამ შედეგს და ისინი მოდიან ზუსტად ამ ისტორიით, რომ ისე პაციენტს მოყავს, ყოფილ პაციენტს მოყავს. ხადია, ყველაზე კარგი არის დობა, რომ იცით რა, აი ჩვენ ვართ იმის ნათესავი ან იმის ახლობელი, გვიყვებიან ასეთ ისტორიებს, ჩვენ გვჯერას, რომ აუცილებლად ჩვენთანაც აი ამ შედეგს მიიღებთ. ეს წვილი, მაგრამ ბატონი სუატი პროფესორი, რომელიც 20 წელია ამ დარგში მუშაობს, ალბათ ძალიან ბევრი გაბედნიერებული წვილი არის თქვენს ხელში გავლილი. თქვენ ჩამოგბრძანდით ახლა ახალი მეთოდები არსებობს. მოდი თქვენ გვიამბეთ. ჩამოვედი საქართველოში და ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდ ხანს გავჩერდები კლინიკა კარავს მედლაინში, რადგან აქ სწორედ ის სამუშაო გარემო დამხვდა, რაც სრულფასოვანი მუშაობის საშუალებას მაძლევს და დიდი სურვილი მაქვს ჩემი 20 წლიანი გამოცდილება გაუზიარო ახალგაზრდა თაობას, რომ მათ თავადვე შეძლონ შემდეგ დამოუკიდებლად მუშაობა. გარდა ამისა, წარმატებას ხელს უწყობს ისიც, რომ ჩვენი გუნდი სისტემატურად იმაღლებს ცოდნას. თავმოთ შემიძლია თქვა, რომ თანამედროვე ემბრიოლოგიის მიღწევები პარალელურად ინერგება ჩვენს კლინიკაში. შესაბამისად, ჩვენი მუშაობის შედეგებიც საკმაოდ მაღალია, რისთვისაც მადლობას ვუხდი თითოეულ ჩვენს თანამშრომელს და ქალბატონ მაანას. თქვენ გაქვთ 20 წლიანი გამოცდილება. ზოგადად მედიცინა ძალიან სწრაფად განვითარდა ბოლო პერიოდში. ამ მიმართულებით რამდენად არის წინსვლა და რამდენად გვაქვს კარგი შედეგები? ჩვენს ლაბორატორიაში ყველა манипуляция დიდი სიზუსტით და რაც თავარია გამჭირვალეც სრულდება. და ჩვენ გვაქვს უნიკალური და ძალიან თანამედროვე აპარატურა, რომელსაც მსოფლიოს წამყვან კლინიკებში გამოიყენებენ. ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენი შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოვიყენოთ.
ისე ცისდება შარლოვი ოსო ის გარდა ამისა ჯილეკოლეჟი დებილი ერთხელ შემეა გენეტიკური კვლევა სპენმის ამოღება სპენმისა და აი ხა სპერმა ახსენა და მამაკაცები თუ მოდიან უშვილობის პრობლემით ადრე სტიგმა იყო ერთგვარი რომ კაცები არ მიდიოდნენ ეკიდა დღეს დღეობით ეს არის ნუ სადღაც შეიძლება ითქვას სადღაც 1% მამაკაცები გადალახეს ერთად კი და შესაბამისი პირობებია იცით მაშინ თვლი რომ არ იყო ეს პირობები შექმნილი იმით განაყოფიერების კლინიკებში და მათ ჰქონდათ ეს სტიგმა და დღეს დღეობით მათთვის ისეთი პირობებია შექმნილი რომ ანონიმურობა დაცულია ა შემთხვევა რომ შესაძლოა მამაკაცია მიზეზი უშულობის. კი, მე ვთვლი რომ არის 50-50-ზე. ჩვენ ესე ვერ გამოყოთ რომ შეიძლება ხოლმე მამაკაცია. რა უპირატესობა აქვს კარალს ველაინ ზოგადად სხვა კლინიკებთან მიმართებაში? აა, იცით რა, მოგეხსენებათ რომ კლინიკაში ინვიტრო განაყოფიერება სულ 10 მაისს გავხდით 1 წლის ასე. გიგოცავთ. მოგვიანებით. და ჩვენ ვამაყობთ იმით რომ აა 9 თვის თავზე აი ინვიტრო განაყოფიერებისა კარის გახსნიდან ასე ვთქვა ჩვენ შეგვეძინა გავუშვით გარეთ ჩვენ შეგვეძინა ზუსტად 9 თვის თავზე ორი ბავშვი ერთკვირიანი შუალედით ანუ ძირითადად ახალი კლინიკა ახალი ლაბორატორია ემბრიოლოგიური როდესაც იხსნება იმისთვის რომ რაღაც შედეგები დადონ გჭირდებათ რაღაც პერიოდი შეგუებითი პერიოდი ჩვენ ერთად არ გვიმუშავია მე სხვა კლინიკაში ვმუშაობდის ბატონის სუატი მიჩვეული იყო ასე ექიმების ცვლას იმიტომ რომ სხვადასხვა მან აღწერა რომ სულ უწევდა რომელიღაცა კლინიკის ასაწყობად სადღაც რომელიმე ქვეყანაში ჩასვლა და ის იყო მიჩვეული და იცით რა ამბობს რომ ძალიან ცოტა ხნით რჩებოდიო ქვეყანაშიო იმ ქვეყანაში სადაც არ მხვდებოდნენ ძალიან მომზადებული ექიმები. რაღაც აკაპირებს როგორც მან თქვა. მაგრამ საქართველოში ის არის აღფრთოვანებული რომ ამ პატარა ქვეყანაში ინვიტრო განაყოფიერება და ზოგადად რეპროდუქტოლოგია არის ძალიან განვითარებული. თან აპარატურაც ვიცი რომ გაქვთ უახლესი ახლა. უახლესი აპარატურა და ის სულ აღნიშნავს რომ მე ვერ წარმომედგინა რომ საქართველოს ჩამოვიდოდი და დამხვდებოდა ასეთი მომზადებული ჯგუფი. რომ დღეს, როდესაც თქვენ გააკეთეთო პირველი პუნქცი, ანუ როგორ მოამზადეთ პაციენტიო, როგორი კვერცხუჯრედიც მივიღებ, მე მივხვდიო რომ აქ მე შევძლებდიო და შევძლებდი მუშაობასო. და მინდა აღნიშნო მის შესახებ რომ ის არის ძალიან კეთილგანწყობილი ქართველების მიმართ. ის სულ წელიწადში ორჯერ, სულ 1-2 კვირით შეიძლება ითქვას, მიდის თავის ქვეყანაში და მუდმივად სულ რეკავს იქიდან ის ზრდის ორ არაჩვეულებრივ ახალგაზრდა ემბრიოლოგ საქართველოში, იმიტომ რომ მისი წასვლის შემდეგ ჩვენს კლინიკაში ვიღაც უნდა დარჩეს. მოგეხსენებათ, ემბრიოლოგიური სკოლა საქართველოში არ არსებობს და ამიტომ ეს არის მათთვის, მათ ძალიან გაუმართლათ, რომ ასეთი ქიმის გვერდით მუშაობენ და იცით რა პაციენტები გრძნობენ ჩვენს განწყობას ის რომ თავარია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პაციენტები გვეუბნებიან რომ ჩვენ ასეთ ამდენი დრო არასოდეს არც ერთ კლინიკაში ჩვენთვის არავის არ დაუთმიათ ანუ თვლით რომ მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობა იმდენად მძიმეა რომ ეს დროის დათმობა არის აუცილებელი ანუ კონვეიერებით არ შეიძლება ჩვენ მუშაობდეთ შედეგისთვის და კიდევ ის რომ ცალკე მამაკასთან გასაუბრება როდესაც მას აქვს ცალკეს სპერმამ ჩემზე უკეთ ბატონს უა შეუძლია მას გადმოსცეს ეს მდგომარეობა რომ ეს არ არის ტრაგედია და ანუ მამაკაცები უბრალოდ შემთხვევაში თქვენ გაკითხავენ ბატონს უა ქალბატონები არა ხო მამაკაცებთან თქვენ გიწევთ საუბარი ქალბატონები მხოლოდ იმ მას შემდეგ როდესაც ჩვენ ერთად ვესაუბრებით ამ პაციენტებს დიახ erkek hastalarımızın her zaman normal olmayabilir. Ziritadat mamakatsebi modia laboratoriashi chventan rom gadamotmon analizebi da shemdeg tu ar aris rezervi shemdeg uketebt mas khelonur charevas operatsiis sakhit da shemdeg uke vakvirdebit genetikur masalas da amis shemdeg ვაკეთებ უკვე აი ეს ყველაზე ხშირი პრობლემა რა არის რის გამოც თქვა თება ის უშვილობის პრობლემა დიახ ძირითადად უშვილობის პრობლემა რისთვისაც დგება ეს არის მე ვთვლი ჰორმონალური მდგომარეობა პაციენტის და ის ანთების ანთებითი პროცესები რომელიც ჰქონდათ წინა პერიოდში და რომელსაც თავის დროს ყურადღება არ მიაღწიეს ასაკი არის ყველაზე პატარა პაციენტი და ყველაზე ასაკოვანი პაციენტი თუ არსებობს ესეთი ისტორიაში სტატისტიკა. იცით რა, ყველაზე ასაკოვანი პაციენტი ჩვენს კლინიკაში სულ აი 1 წლის მანძილზე ყოლია 53 წლის ქალბატონი. ძირა წიმა ყველაფერი. გამიხარ. აა მოგიხსენებათ აქ უკვე ჩართულია დონაციის პროგრამა მართალია, მაგრამ ამ ქალ შეუძლია შვილის
გაჩენა. Და ერთ რაღაცას აღნიშნავდი, აი ზუსტად გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, რომ პაციენტს ძალიან სიამოვნებს, როდესაც ჩახედულია აი ამ ყველაფერში თვითონაც. ხადია ინფორმირებული ყველაფერში. Ანუ ჩვენ გავაკეთეთ აი ესეთი პროგრამა, ასე ვთქვათ, როდესაც პაციენტებს აინტერესებთ, იმიტომ რომ ინტერნეტ სივრცეში მათ დიდი ინფორმაცია აქვთ, თვითონ X მეთოდით, როდესაც ნაყოფიერდება მათი კვერცხუჯრედი, მათივე სპერმატოზოიდი, სპეციალურ ოთახში, სტერილურად ჩაცმულები, ისინი შედიან, სადაც უზარმაზარ ეკრანზე უყურებენ ბატონის სუატი, თავისი ხელები, თავისი თითები აკეთებს აი ამ პროცედურას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდეგ გადატანის ემბრიო ტრანსფერის პროცესი საშვილოსნო ზღუში არის მთელი რიტუალი შეიძლება იყოს. ანუ ეს ბატონის სუათს როგორ შეყავს ეს პაციენტები, როგორ აჩვენებს მათ ემბრიონებს, როგორ ამოყავს ის ემბრიონები და როგორ გადადის საშვილოსნო ზღუში, ყველას მეუღლე ეს წრება არის. ანუ ამას უყურებ შენი თვალით, როგორ ხდება შენივე უჯრედები და საშვილოსნოში ამ ყველაფრის გადასვლა. დიდი მადლობა ბატონო სუათ, მე მინდა რომ დიდი ხანი აქ დარჩეთ. თქვენ დიდი მადლობა. Да, ახლა მეგობრებო, ასეთი საუბრის მერე კარგია რომ პატარა გასტრონომიული პრობლემას მოვაგვარო.